ჯიმინი მოდის? 고쳐야지 불. 라이트 있어. 똑똑 해달라고 했어요. დენი ჩააქრეთ, მოდის, მოდის. 생일 축하합니다. 생일 축하합니다. 사랑하는 박지민에게 생일 축하합니다. ახლა ჯიმინი ერთი წლით უფროსია. მამაშენმა პირადად თხოვა ამის ყიდვა. ეს ტორტი პირდაპირ კორეიდანაა. ისეც მამაჩემმა იყიდა? ჯიმინ, შენ ეს უნდა წაიკითხო. მამაშენი ყოველთვის ზრუნავს შენზე. ნახე ეს. მამაშენმა პირადად დარეკა ყვავილების მაღაზიაში გუშინ. 24 საათიან მაღაზიაში, სადაც მიტანის სერვისი აქვთ. ჩემ საყვარელ შვილს. აქ 24 საათიანი ყვავილების მაღაზიაა? ჩემ საყვარელ შვილს? კორეულად. ეს მამაშენმა დაწერა? ის შენსავით ლამაზია. ყვავილები კარგია და ტორტიც ლამაზია. ტორტი შენ გავს. ყალბი ტორტი, ყალბი ტორტი. ეს ტორტი ჯიმინს არ გავს? მეც ეგ ვთქვი. რას ნიშნავს ჯიმინს გავს? მის თმას, როგორც მისი თმა ახლა. რაღაც პატარა ნაზის დაკვარი. ეს ნაზი თმასავითაა. რისგანაა გაკეთებული? ეს მართლა ჯიმინის ნაზი თმაა. შოკოლადია. ალბათ გემრიელია. გილოცავ. მადლობა. ცენაზე რაიმე განსაკუთრებული სიურპრიზის მოლოდინი არ გქონდეს. კარგი, დღეს რამე განსაკუთრებული ხდება? რამე უნდა იყოს, კი? ჯიმინ, არაფრის იმედი არ გქონდეს. ყოველ შემთხვევაში შოუს განრიგში არაფერი წერია. ყვავილები ძალიან ლამაზია, მართლა. აქ სალათის ბურცელიცაა. ყვავილები ლამაზია. 근데 되게 예쁘다. ნამჯუნ ჰიონ, შეგიძლია მithარგმნო? 사랑하는 나의 아들. საყვარელ შვილს. თავს გავუფრთხილდი. იმედია მიაღწევ ყველაფერს, რაც გსურს ცხოვრებაში. მიყვარხარ. აა, მამაჩემი რომანტიკოსია. ჯიმინ, მამაშენმა საჩუქარიც გამოგიგზავნა. მგონი ეს ხუმრობა ადრეც მოსმენილი მაქვს. 현장 있는 거 보았는데. მართლა? 어 설마 형이 იუნგი, მანამდე რატომ არ უთხარით მას? 에서 써온 거?